ყოველთვის როცა დინოზავრები საუბრობენ, უმეტესობას მაშინვე ერთი რამ ახსენდება. რა თქმა უნდა, ეს არის უზარმაზარი ტირექსი, რომელსაც ხშირად ხედავთ ფილმებში. მაგრამ სინამდვილეში ბევრად უფრო უცნაური და ფართო იყო იმ არსებების ისტორია, რომლებმაც ოდესღაც დედამიწაზე ბატონობდნენ. ვინც არ იცის, დღესაც არსებობენ ცოცხალი არსებები, რომლებიც პირდაპირ დინოზავრების ნათესავები არიან. ერთ-ერთი მათგანია ფუტკრის კოლიბრი და ის მსოფლიოში ყველაზე პატარა ჩიტია. ის იმდენად მსუბუქია, რომ თითქმის ვერ იგრძნობ, როცა დაგაჯდება. სინამდვილეში ეს ყველაფერი არ არის. რადგან მეცნიერები თვლიან, რომ თანამედროვე ჩიტები სწორედ ისინი არიან, ვინც დინოზავრების გადარჩენილი ნათესავები არიან, რომლებიც მილიონობით წლის წინ მომხდარი მასიური გადაშენების შემდეგ გადარჩნენ. მაგრამ თუ დინოზავრების ყველაზე პატარა ნათესავი ყავს, ბუნებრივია ვიკითხოთ, რამდენად დიდი იყო ყველაზე დიდი დინოზავრები, რომლებიც დედამიწაზე ცხოვრობდნენ. და აქ იწყება ყველაფერი. ეს ძალიან საინტერესო საიდუმლოა. დღემდე პალეონტოლოგებს ჯერ კიდევ არ აქვთ საბოლოო შეთანხმება, თუ რომელი იყო ყველაზე დიდი დინოზავრი ისტორიაში. ყოველი ახალი ნამარხი, რომელსაც პოულობენ, შეიძლება შეცვალოს ის რეკორდები, რომლებსაც დიდი ხანია ენდობიან. მაგრამ სანამ ამ გიგანტებს დავაკვირდებით, ჯერ უნდა გავიგოთ, როგორ განსხვავდებოდნენ ისინი იმ ცხოველებისგან, რომლებსაც დღეს ვხედავთ. დღესდღეობით ლურჯი ვეშაპი ყველაზე დიდი ცოცხალი არსებაა პლანეტაზე. მისი სიგრძე შეიძლება 100 ფუტს გადააჭარბოს და წონა 100 ტონაზე მეტი იყოს. მაგრამ ის ცხოვრობს ოკეანეში, სადაც წყალი ეხმარება მის უზარმაზარ სხეულს აწევაში. თუმცა ეს სულ სხვა ამბავია, როცა საქმე თუ დღევანდელ ხმელეთის ცხოველებს შევადარებთ, სპილოები ყველაზე დიდებად ითვლებიან. მაგრამ თუ 60 მილიონ წელზე მეტი ხნით უკან დავბრუნდებით, ისინი პატარა არსებებად მოგვეჩვენებიან. იმ დინოზავრებთან შედარებით, რომლებიც ოდესღაც ჩვენს პლანეტაზე დადიოდნენ. დინოზავრების ზომები ერთმანეთისგან განსხვავდებოდა. ზოგი თითქმის ქათმის ზომის იყო, მაშინ როცა სხვები ბევრ სახზე უფრო დიდები იყვნენ, რომლებსაც ერთმანეთზე დააწყობდნენ. კვლევების მიხედვით, დინოზავრები ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცხოვრობდნენ. რაც მოიცავს ტრიასულ, იურასულ და კრეტასულ პერიოდებს. ამ მილიონობით წლის განმავლობაში მათი ზომა, ფორმა და ცხოვრების წესი თანდათან შეიცვალა. ასევე აღსანიშნავია, რომ ყველაზე დიდი დინოზავრები ყოველთვის არ იყვნენ ყველაზე საშიშები. სინამდვილეში ნამდვილი გიგანტების უმეტესობა ბალახის ჭამელები, ანუ მცენარეული ტყვევები იყვნენ. ნადირობის ნაცვლად ისინი მთელ ცხოვრებას უთმობდნენ უზარმაზარი რაოდენობის მცენარეების ჭამას, რათა თავიანთი გიგანტური სხეული შეენარჩუნებინათ. მაგრამ როგორ იგებენ მეცნიერები, რამდენად დიდი იყო დინოზავრი, თუ ცოცხალი ნიმუში აღარ არსებობს, რომ შეისწავლონ. ეს პალეონტოლოგიის ერთ-ერთი ყველაზე რთული ნაწილია. სრული ჩონჩხის პოვნა ძალიან იშვიათია. უმეტეს შემთხვევაში მხოლოდ რამდენიმე ძვალი იპოვება. ბევრი დინოზავრის ნაშთი შეიძლება საბოლოოდ განადგურდა დროის განმავლობაში, სანამ ადამიანი იპოვიდა მათ. ამიტომ მკვლევარები იძულებულნი არიან გამოიყენონ თანამედროვე ტექნოლოგიები, რათა შექმნან უფრო ნათელი სურათი ამ უძველესი გიგანტების შესახებ. სამი განზომილებიანი სკანირების კომპიუტერული მოდელირებისა და თანამედროვე ანატომიური კვლევების დახმარებით, მეცნიერები ნელ-ნელა აყალიბებენ დინოზავრების შესაძლო გარეგნობას, წონასა და ზომას, რომლებიც ოდესღაც დედამიწაზე ბატონობდნენ. და მიუხედავად იმისა, რომ ისინი ჯერ კიდევ ვერ იძლევიან 100% ზუსტ პასუხს, თუ ვინ იყო ყველაზე დიდი მათ შორის, უკვე არსებობს რამდენიმე კანდიდატი, რომლებიც ხშირად ჩნდებიან სამეცნიერო კვლევებში. ამიტომაც ამ ვიდეოში სწორედ ამას გავიგებთ, მაგრამ სანამ დავიწყეთ, არ დაგავიწყეთ ამ ვიდეოს მოწონება. ეს ჩვენთვის კონტენტის შემქმნელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა და ეხლა დავიწყოთ. ნომერი 5. საუროპოზიტი. თუ გიგანტურობის საზომის სიმაღლეა, ძალიან ცოტა დინოზავრია, რომელსაც მასთან კონკურენცია შეუძლია. წარმოიდგინე არსება, რომელსაც შეუძლია 6 სართულიანი შენობის სიმაღლეზე მიაღწიოს, ისე რომ არც კი ახტეს ან აძურეს. ესეთი წარმოუდგენელი იყო საუროპოსეიდონის ზომა, ის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი დინოზავრია, რომელიც მეცნიერებმა აღმოაჩინეს. და რაც ყველაზე საინტერესოა, მათ მაშინვე ვერ გაიგეს, რას მიაგნეს. 1994 წელს ოკლაჰომაში, შეერთებულ შტატებში, ნამარხები აღმოაჩინეს. ეს ძვლები იმდენად დიდი იყო, რომ თავიდანვე არ ჯეროდათ, რომ ისინი ცხოველს ეკუთვნოდა. ზოგი ფიქრობდა, რომ ეს უბრალოდ უძველესი ხის ნაწილი იყო, რომელიც დროთა განმავლობაში ქვას დაემსგავსა. თუმცა, რამდენიმე წლის შემდეგ, როდესაც პალეონტოლოგებმა ეს ძვლები საფუძვლიანად შეისწავლეს, აღმოჩნდა გასაოცარი სიმართლე. აღმოჩნდა, რომ ეს ძვლები გიგანტური საუროპო დინოზავრის კისრის ნაწილი იყო. სწორედ აქედან დაიწყო საუროპოსეიდონის ცნობადობა. მისი სახელი ბერძნული სიტყვიდან მოდის, რომელიც მიუთითებს ხვლიკზე და პოსეიდონზე, ზღვის ღმერთზე, ძველ ბერძნულ მითოლოგიაში.
სახელი, რომელიც ნამდვილად შეეფერება არსებას, რომელიც თითქოს ლეგენდიდანაა, ნაპოვნი ნამარხების მიხედვით, მისი საერთო სიგრძე დაახლოებით 99-დან 112 ფუტამდე აღწევდა. მისი მხრები შეიძლება უფრო მაღალი ყოფილიყო, ვიდრე ორსართულიანი სახლი, მაგრამ ნამდვილი განსაცვიფრებელი მისი კისერია. ზოგიერთი სამეცნიერო შეფასებით, მისი თავი და კისერი შეიძლება მიწიდან 50 ფუტზე მეტ სიმაღლეზე ასულიყო. ამიტომ, საურო პოსეიდონი ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ცხოველად ითვლება, რომელიც დედამიწაზე დადიოდა. თუმცა, არსებობს ერთი მცდარი წარმოდგენა, რომელიც ხშირად ჩანს ძველ ილუსტრაციებში. ადრე საუროპოდებს ასახავდნენ ვერტიკალურად აღმართული კისრით, როგორც ჟირაფებს. მაგრამ მრავალი თანამედროვე კვლევის მიხედვით შესაძლებელია, რომ ისინი უფრო ხშირად იჭერდნენ ისერს ჰორიზონტალურად, ან ოდნავ აწეულ მდგომარეობაში. ეს უფრო პრაქტიკულია მათ სხეულისთვის და ნაკლებად მძიმეა მათი სისხლის მიმოქცევის სისტემისთვის. მიუხედავად ამისა, მათი კისრის სიგრძე მაინც საკმარისი იყო, რომ მიეღწიათ იმ ფოთლებამდე, რომელთაც იმ დროის სხვა ბალახისჭამელები ვერ ცდებოდნენ. კიდევ ერთი გასაოცარი დეტალი მათი სხეულის დიზაინია. ბევრი მეცნიერი მიიჩნევს, რომ მათ ჰქონდათ ჰაერის პარკების სისტემა, რომელიც გავს თანამედროვე ფრინველებში არსებულს. ეს სივრცეები სხეულში და ზოგიერთ ძვალში ეხმარებოდა მათ, რომ ყოფილოდნენ უფრო მსუბუქები, ვიდრე ბევრი ფიქრობს. მოკლედ რო ვთქვათ, მიუხედავად მათი უზარმაზარი ზომისა, ისინი თავიდან ბოლომდე მყარი ხორცი და ძვალი არიყვნენ. ამიტომაც უფრო შესაძლებელი ხდება იმის ახსნა, თუ როგორ ატარებდნენ ისინი თავიანთი უზარმაზარი სხეულის წონას ყოველდღიურად. მიუხედავად მათი ზომისა, ისინი მტაცებლები არიყვნენ. საუროპოსედონი იყო მცენარეჭამია, რომელიც თითქმის მთელ დღეს მცენარეების ძებნასა და ჭამაში ატარებდა. ვარაუდობენ, რომ მას ყოველდღიურად უზარმაზარი რაოდენობის მცენარეული საკვები სჭირდებოდა, რათა სხეულის ენერგია შეენარჩუნებინა. ალბათ ის დაძვრწოდა უდველეს ტყეებში, მდინარეების ახლოს, ჭაობებსა და სანაპიროებზე, სადაც მაშინ დიდი მცენარეები უხვად იყო. და მისი ზომის გამო ძალიან ცოტა მტაცებელი იყო, რომელსაც სრულად ზრდასრული საუროპოსედონისთვის თავდასხმის გამბედაობა ექნებოდა. მაგრამ სიტუაცია სხვანაირი იყო მათი სახეობის ახალგაზრდა წევრებისთვის. დღევანდელი ბევრი დიდი ცხოველის მსგავსად ითვლება, რომ ახალგაზრდა საუროპოსონები ხშირად ხდებოდნენ ხორცისკამელი დინოზავრების სამიზნე, რომლებიც უფრო ადულ მსხვერპლს ეძებდნენ. დღეს, მიუხედავად ყველაფრისა, რაც გავიგეთ, ეს არსება კვლავაც მრავალი საიდუმლოთია მოცული, რადგან მისი ნამარხების ჩანაწერი ჯერ კიდევ არასრულია. ამიტომაც ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით დეტალები მისი გადაადგილების, სიჩქარისა და ზუსტი წონის შესახებ. მაგრამ ერთი რამ ცხადია. თუ იმ დროს ვიცხოვრებდით და შორიდან დავინახავდით, როგორ დადის, ალბათ მაშინ ვერ ვხვდებოდით, რომ ეს ცხოველია. უფრო სავარაუდოა, რომ მოძრავთად მივიჩნევით. თუმცა, მიუხედავად იმისა, რომ საუროპოსედონის ზომა მართლაც შთამბეჭდავია, ჩვენი სია ამით არ სრულდება. რადგან შემდეგი გიგანტი კიდევ უფრო გრძელია. თითქმის ისეთივე გრძელია, როგორც ორი ერთმანეთზე მიბმული საქალაქო ავტობუსი. ნომერი 4, ერთმანეთზე მიბმული. Number 4, თუ წინა დინოზავრით ცნობილია თავის ძალიან გრძელი კისრით, შემდეგი კი ნამდვილი გიგანტია, წონითა და ძალით. სინამდვილეში მისი სახელიც კი თითქოს გაფრთხილებაა. დრედნოტუსი. ეს ნიშნავს, რომ არაფრის ეშინია. და თუ პირადად ნახავ მის ზომას, მაშინ მივხვდები, რატომ დაარქვეს მას ასეთი სახელი მეცნიერებმა. მისი ნამარხები აღმოაჩინეს პატაგონიაში, არგენტინაში. რეგიონში, რომელიც დიდი ხანია ცნობილია პლანეტაზე ყველაზე დიდი დინოზავრების აღმოჩენით. როდესაც კვლევითმა ჯგუფმა მისი ნაშთები იპოვა, მაშინვე შენიშნეს, რომ ჩონჩხის შენახულობა განსაკუთრებული იყო. ეს უბრალოდ რამდენიმე ძვლის ნამსხვრევი არ იყო. მისი სხეულის დიდი ნაწილი იპოვეს, რის გამოც ის ერთ-ერთ ყველაზე სრულყოფილ გიგანტურ ტიტანოზავრის ნამარხად ითვლება, რაც კი დღემდე აღმოუჩენიათ. კვლევების მიხედვით მისი სხეულის სიგრძე დაახლოებით 85 ფუტს აღწევს. მისი კისერი თითქმის 36 ფუტს აღწევს, ხოლო კუდი თითქმის ისეთივე გრძელია, როგორც პატარა ავტობუსი. მაგრამ კიდევ უფრო გასაოცარი დეტალიც არსებობს. ბევრი პალეონტოლოგი მიიჩნევს, რომ აღმოჩენილი ინდივიდი ჯერ კიდევ სრულად ზრდასრული არ იყო, როდესაც გარდაიცვალა. სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, შესაძლებელია, რომ დრედნოუტუსი კიდევ უფრო გაიზრდებოდა და უფრო დიდხანს ეცოცხლო. როგორ გაიგეს ეს? მეცნიერებმა მისი ძვლების სტრუქტურა შეისწავლეს. არსებობს ჩონჩხის ნაწილები, რომლებიც ზრდის გაგრძელების ნიშნებს აჩვენებს. ზოგიერთი ძვალი ჯერ კიდევ სრულად არ არის დახურული. ეს თვისება ჩვეულებრივ გვხვდება ახალგაზრდა ცხოველებში, რომლებიც ჯერ კიდევ იზრდებიან. ეს გავს თინეიჯერს, რომელმაც ჯერ კიდევ არ მიაღწია თავის საბოლოო სიმაღლეს. ამიტომ, მიუხედავად იმისა, რომ ნაპოვნი ნიმუხი ძალიან დიდი იყო, არსებობს შესაძლებლობა, რომ ეს არ არის მაქსიმალური ზომა, რომელსაც ეს სახეობა შეიძლება მიაღწიოს. ფოსილების სიდიდისა და მდებარეობის სირთულის გამო, რამდენიმე წელი დასჭირდა, სანამ მისი ყველა ნაშთის ამოღება მოხერხდა. ეს იყო ძალიან ხანგრძლივი ოპერაცია, რომელიც მოითხოვდა დეტალურ მუშაობას, რათა არ დაზიანებულიყო ჩონჩხის მნიშვნელოვანი ნაწილები.
დათხების შემდეგ ფოსილები ლაბორატორიებში გადაიტანეს უფრო სიღრმისეული გამოკვლევისთვის. აქ დაიწყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი დებატი თანამედროვე პალეონტოლოგიაში. ნამდვილად რამდენად ძიმე იყო დრედნოუტუსი? ზოგიერთი პირველი შეფასება ამბობდა, რომ მისი წონა თითქმის 60 მეტრიკულ ტონას აღწევდა. თუმცა მოგვიანებით სხვა მკვლევარებმა ეს რიცხვი ეჭვქვეშ დააყენეს. ზოგი ამბობდა, რომ ის უფრო მსუბუქი იყო, სხვები კი ამტკიცებდნენ, რომ უფრო მძიმე. წლების განმავლობაში სხვადასხვა სამეცნიერო კვლევებმა სხვადასხვა შედეგები აჩვენა. უახლესი ანალიზები ხშირად მის წონას დაახლოებით 48-დან 49 მეტრულ ტონამდე ასახელებს. რომელიც ციფრიც არ უნდა იყოს ზუსტი, ერთი რამ უდაოა. ეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ცხოველია, რომელიც ოდესმე დედამიწაზე დადიოდა. რომ წარმოდგენა შეგვექმნას მის ზომაზე, წარმოიდგინე რამდენიმე აფრიკული სპილო, რომელთა წონაც ერთად არის შეკრებილი. სწორედ ასეთ წონაზე ვსაუბრობთ. მაგრამ მიუხედავად მისი საშიში ზომისა, ის მტაცებელი არ იყო. სხვა დიდი ტიტანოზავრების მსგავსად, დრედნოუტუსი ბალახის ჭამელი იყო. მთელი დღის განმავლობაში ის მოგზაურობდა უძველეს ტყეებში და ჭამდა უზარმაზარი რაოდენობის მცენარეებს, რათა თავისი გიგანტური სხეული ერჩინა. მისი გრძელი კისერი საშუალებას აძლევდა მიეღწია ფართო ადგილებამდე. მისი ეს თვისება, რომელიც საშუალებას აძლევდა მიეღწია ფართო ადგილებამდე, ასევე ერთ-ერთი მიზეზია თუ რატომ არის ეს ნამარხი მნიშვნელოვანი. რადგან მან მეცნიერებს დაეხმარა უკეთ გაეგოთ, როგორ მუშაობდა გიგანტური ზაურბოდების სხეული. მისი ძულების შესწავლით მეცნიერები უკეთ სწავლობენ, რამდენად ძლიერი იყო გიგანტური დინოზავრების ჩონჩხი. როგორ სუნთქავდნენ ისინი, რამდენად მაღალი წნევა იყო საჭირო, რომ სისხლით ავამდე მისულიყო და რამდენი საკვები ჭირდებოდათ ყოველდღიურად. კიდევ ერთი საიდუმლო არსებობს, რომელიც მათ სიკვდილს უკავშირდება. ფოსილების მდგომარეობის მიხედვით, ზოგიერთი მეცნიერი მიიჩნევს, რომ ისინი შესაძლოა გარემოში მომხდარი უეცარი კატასტროფის შედეგად დაიღუპნენ. შესაძლოა ძალიან ძლიერი წყალდიდობა იყო, რომელმაც სწრაფად დაფარა მათი სხეულები ტალახითა და ნალექით. თუ ეს მართალია, სწორედ ეს არის მიზეზი, რატომაც მათი ნაშთები მილიონობით წლის შემდეგაც კი ასე კარგად არის შენახული. და ამ განსაკუთრებული აღმოჩენის წყალობით, ეხლა უფრო ნათლად ხედავთ, რამდენად დიდები შეიძლებოდა ყოფილიყვნენ დინოზავრები კრეტას პერიოდის ბოლოს. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ დრედნოუტუსი მართლაც შთამბეჭდავია, ის მაინც არ არის ყველაზე დიდი გიგანტი, რომელსაც ამ სიაში ვიხილავთ. რადგან შემდეგი დინოზავრი ეკუთვნის იმ არსებებს, რომლებაც კვლავ გააღვივეს დებატი პრეისტორიულ გიგანტთა ნამდვილი მეფის შესახებ. მესამე ნომერი პატაგოტიტანი. არსებობს აღმოჩენები, რომლებიც მრავალი წლის ძიების შედის შედეგია. ასევე არსებობს აღმოჩენები, რომლებიც უბრალოდ ერთი უბრალო შემთხვევითობის შედეგად მოხდა. ასე დაიწყო პატაგოტიტანის ისტორია. არგენტინის პატაგონიის ვრცელ ველებზე ერთ-ერთ ფერმაში მოულოდნელად აღმოაჩინეს გიგანტური ძულები. როდესაც ეს პალეონტოლოგებს აცნობეს, დაიწყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დინოზავრების გათხრები თანამედროვე ეპოქაში. რაც უფრო ღრმად ხრიდნენ, მით უფრო ნათელი ხდებოდა, რომ მათ ჩვეულებრივი დინოზავრი არ აღმოაჩინეს. ასობით ნამარხი ამოვიდა მიწიდან. იყო რამდენიმე სხვადასხვა ინდივიდის ძვლები. ასევე აღმოჩნდა ხორცისჭამელი დინოზავრების კბილებიც, რომლებიც შესაძლოა იმავე ეკოსისტემაში დაძრწოდნენ მასში. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა იყო უზარმაზარი ტიტანოზავრის ნაშთები, რომელიც მეცნიერებას მანამდე არასდროს აღუწერია. აქ დაიბადა სახელწოდება პატაგოტიტანი. ეს სიტყვა წარმოიშვა სიტყვებისგან პატაგონია და ტიტანი. ხოლო ტიტანები ძველი ბერძნული მითოლოგიის გიგანტები იყვნენ. და ბევრი მეცნიერისთვის ეს სახელი ძალიან შესაფერისია. როდესაც პირველად გავრცელდა ინფორმაცია ამის შესახებ, ის სწრაფად გახდა მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ნამარხის სრულად შესწავლა ჯერ არ დასრულებულა, უკვე აშკარაა, რომ ეს სერიოზული კანდიდატია ყველაზე დიდი დინოზავრის ტიტულისთვის, რომელიც ოდესმე არ მოუჩენიათ. ზოგიერთი პირველი შეფასება მიუთითებდა, რომ მისი სიგრძე შეიძლება აღემატებოდეს ლურჯი ვეშაპის სიგრძეს. მაგრამ, როგორც ბევრი გიგანტური დინოზავრის აღმოჩენის შემთხვევაში, აქაც იყო დებატები. როდესაც კვლევები გაიზარდა და ჩონჩხის რეკონსტრუქცია უფრო დეტალური გახდა, ზოგიერთი მაჩვენებელი შეიცვალა. უახლესი სამეცნიერო შეფასებები, როგორც წესი, პატაგოტიტანს ასე აფასებენ. დაახლოებით 100 ფუტის სიგრძის და დაახლოებით 50-დან 57 მეტრიკულ ტონამდე წონის. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი პირველი შეფასება შემცირდა, ის მაინც რჩება ერთ-ერთ ყველაზე დიდ ცხოველად, რომელიც ოდესმე დადიოდა დედამიწაზე. რომ უფრო ადვილად წარმოიდგინო მისი ზომა, წარმოიდგინე არსება, რომლის ბარძაყიც კი ბევრ ადამიანზე მაღალია. არსებობს მისი ნამარხები, რომლებიც აჩვენებს თითქმის 8 ფუტის სიგრძის ბარძაყის ძვალსვალს. ეს უკვე საკმარისია იმის დასანახად, თუ რამდენად დიდი სხეული ეყრდნობოდა მის ფეხებს. სხვა ტიტანოზავრების მსგავსად, პატაგოტიტანი მტაცებელი არ იყო.
ეს იყო მცენარი ჭამია, რომელმაც მთელი ცხოვრება გაატარა უზარმაზარი რაოდენობის მცენარეების ჭამაში. მისი გრძელი კისერი საშუალებას აძლევდა ტყის დიდ ნაწილებზე მიეღო წვდომა ზედმეტი მოძრაობის გარეშე. მის ეპოქაში პატაგონია სულედ განსხვავებულად გამოიყურებოდა ვიდრე დღეს. ნაცვლად იმ მშრალი ველებისა, რასაც ახლა ვიცნობთ, მაშინ მისი მრავალი ნაწილი უფრო მწვანე გარემოთი გამოირჩეოდა. იყო მდინარეები, ტყეები და საკმარისი ვეგეტაცია, რათა მსგავსი გიგანტური ცხოველები ერჩინათ. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც პატაგოტიტანი ასეთი მნიშვნელოვანია, არის ის, რომ ამავე ადგილას უამრავი ნამარხი აღმოაჩინეს. ეს მხოლოდ ერთი ძვალი ან ჩონჩხის ნაწილი არ არის. აღმოჩენილი ნაშთების სიუხვე მკვლევრებს უფრო ნათელ სურათს აძლევს იმის შესახებ, თუ როგორ ცხოვრობდნენ ეს გიგანტური ტიტანოზავრები. ეხლა ტიტანოზავრები. თუმცა ერთი საიდუმლო ჯერ კიდევ რჩება. რატომ აღმოაჩინეს ამდენი ინდივიდი ერთსა და იმავე ადგილას? არსებობს თეორია, რომელიც ამბობს, რომ შესაძლოა ძლიერი წყალდიდობების სერია მოხდა, რომლებმაც სხვადასხვა დროს მათი სხეულები დაფარეს. კიდევ ერთი შესაძლებლობაა, რომ იმ ადგილას ადრე წყლის წყარო იყო. თუ წყლის წყარო ამოიშრა კლიმატის მკვეთრი ცვლილების ან ხანგრძლივი გვალვის გამო, დინოზავრები შეიძლება რამდენჯერმე დაბრუნებულიყვნენ იმ ადგილას, სანამ არ დაიღუპებოდნენ. დღემდე სრული პასუხი არ არსებობს, თუმცა რა თარ უნდა მომხდარიყო სინამდვილეში, შედეგი პალეონტოლოგიის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ნამარხთა ადგილად იქცა. და პატაგოტიტანის გამო კიდევ უფრო გამძაფრდა დებატი იმის შესახებ, თუ რომელი იყო დედამიწაზე მცხოვრები ნამდვილი ყველაზე დიდი დინოზავრი. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან დიდია, ჩვენ ჯერ კიდევ არ ვართ სიის სათავეში. გარდა შემდეგი გიგანტი ერთ-ერთი ყველაზე საკამათო სახელია დინოზავრების კვლევის სამყაროში. არსება, რომის შესახებაც ყოველჯერზე, როცა ახალი ნამარხი იპოვება, კვლავ იბადება კითხვა. ვინ იყო სინამდვილეში ყველაზე დიდი ცხოველი, რომელიც ხმელეთზე დადიოდა? ნომერი 2, პუერტასაურუს. რა სიტყვით თუ გეტყვით, რომ არსებობს დინოზავრი, რომელსაც შეიძლება მკერდი კლასის ოთახზე უფრო ფართო ქონოდა? ეს გადაჭარბება არ არის. სწორედ ამიტომ პუერტასაურუსი დღემდე პალეონტოლოგიის ერთ-ერთ ყველაზე გასაოცარ საიდუმლოდ რჩება. რაც უფრო გასაოცარია, ის კარგად ცნობილი არ არის. სრული ჩონჩხი არ არსებობს. სინამდვილეში მისგან ძალიან ცოტა ნამარხია აღმოჩენილი. მეცნიერებმა მხოლოდ რამდენიმე მალა აღმოაჩინეს პატაგონიაში, არგენტინაში. უმეტესობისთვის თითქმის შეუძლებლად ჟღერს მთელი დინოზავრის სურათის შექმნა მხოლოდ რამდენიმე ძვლის მიხედვით. მაგრამ პალეონტოლოგებისთვის თითოეული მალა თითქოს ნახაზის ნაწილი იყოს. სხვა ტიტანოზავრის ნამარხებთან შედარებით ისინი ნელ-ნელა აყალიბებენ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცხოველის შესაძლო გარეგნობას, რომელიც ოდესმე ცხოვრობდა დედამიწაზე. მას დაარქვეს პუერტასაურუსი, იმ კვლევართა პატივსაცემად, რომლებმაც ხელი შეუწყვეს მისი ნაშთების აღმოჩენასა და შესწავლას. და რაც უფრო ღრმად იკვლევენ მას, მით უფრო გამოიკვეთება, რამდენად განსხვავდება იგი სხვა გიგანტურ საუროპოდებისგან. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენა იყო მისი ზურგიდან უზარმაზარი მალა. დღემდე ეს ერთ-ერთი ყველაზე განიერი მალაა, რაც კი ოდესმე აღმოუჩენიათ ნებისმიერ საუროპოდ დინოზავრში. ამიტომ ბევრი მეცნიერი თვლისო, პუერტასაურუსს ჰქონდა ძალიან ფართო ნეკნების გალია. სხვა სიტყვებით რო ვთქვა, ის არა მხოლოდ გრძელი ან მაღალი იყო, არამედ მთელი სხეულით ძალიან განიერი ქონდა. სხვადასხვა სამეცნიერო შეფასებების მიხედვით, მისი სიგრძე შეიძლება თითქმის 100 ფუტს ან მეტსაც კი აღწევდეს. წარსულში კიდევ უფრო აგრესიული შეფასებებიც არსებობდა. თუმცა თანამედროვე კვლევების უმეტესობა უფრო ფრთხილია ზუსტი რიცხვის დასახელებისას, რადგან ჯერ კიდევ არასაკმარისია ნამარხი მტკიცებულებები. ეს არის მიზეზი, რის გამოც პუერტასაურუსის სახელი ხშირად ჩნდება დებატებში. ადრე საუბარი იყო ისტორიაში ყველაზე დიდ დინოზავრზე. არა იმიტომ, რომ ეს ნამდვილად ნომერ პირველია, არამედ იმიტომ, რომ მას აქვს უზარმაზარი პოტენციალი იმ შეზღუდული ნამარხების მიხედვით, რაც აღმოჩენილია. თუ ზოგიერთი რეკონსტრუქცია სწორია, შეიძლება ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტორსოს მქონე ხმელეთის ცხოველია, რაც კი ოდესმე უნახავთ. წარმოიდგინე არსება, რომლის სხეული თითქმის ისეთივე განიერია, როგორც პატარა საკლასო ოთახი. ეს ყველაფერი 4 ფეხზე დგას, რომლებიც ყოველდღიურად ათეულობით ტონას ატარებენ. სხვა ტიტანოზავრების მსგავსად, პუერტაზავრიც ბალახის ჭამელია. ის არ ნადირობს. ამის ნაცვლად ის მთელ სიცოცხლეს უზარმაზარი რაოდენობის მცენარეების ჭამაში ატარებდა, რათა თავისი გიგანტური მეტაბოლიზმი შეენარჩუნებინა. მიჩნეულია, რომ ის ცხოვრობდა გვიანი ცარცული პერიოდის პატაგონიის მწვანე ტყეებში. სამყაროში, რომელიც სრულიად განსხვავდება, იმ დროს კლიმატი უფრო თბილი და ტენიანი იყო. იყო ბევრი ტყე, მდინარე და უხვი მცენარეულობა, რომელიც საკვების მთავარ წყაროს წარმოადგენდა. საკვების წყარო გიგანტური საუროპოდებისთვის. ერთ-ერთი შესაძლო მიზეზი იმისა, თუ რატომ იყვნენ ეს გიგანტები ასე წარმატებულები, იყო მათი ცხოვრების წესი. ზოგი მეცნიერი მიიჩნევს, რომ დიდი ტიტანოზავრები შესაძლოა ჯგუფებად ან ფარებად გადაადგილდებოდნენ. ასეთი სისტემა დამატებით დაცვას უზრუნველყოფს მტაცებლებისგან, განსაკუთრებით ახალგაზრდა ინდივიდებისთვის.
და მიუხედავად იმისა, რომ თითქმის არც ერთი მტაცებელი ვერ გაბედავდა ჯამთელი ზრდასრული კვერტაზავრისთვის თავდასხმას, ახალგამომრჩეკილი და ახალგაზრდა დინოზავრები ასეთი იღბლიანები არ იყვნენ. იგივე ეკოსისტემაში არსებობდნენ დიდი თეროპოდი მტაცებლები, რომლებიც საფრთხეს წარმოადგენდნენ მათი სახეობის უფრო სუსტ წევრებისთვის. მაგრამ როცა პუერტაზავრი სრულად გაიზრდება, მისი ზომა თავად ხდება მისი დაცვა. მას არ ჭირდება სწრაფად სირბილი. მას არ ჭირდება ნადირობა. ზოგჯერ საკმარისია უბრალოდ ძალიან დიდი იყო, რომ არავის მოუნდეს შენზე თავდასხმა. დღემდე ჩვენი ცოდნა პუერტაზავრის შესახებ შეზღუდულია, რადგან ძალიან ცოტა ნამარხია აღმოჩენილი, მაგრამ ერთი რამ ნათელია. თუ ერთ დღეს მისი უფრო სრული თონჩხი აღმოაჩინეს, შესაძლებელია, რომ ეს კიდევ ერთხელ შეცვის ისტორიაში ყველაზე დიდი დინოზავრების სიას. ეხლა ჩვენ მივახციეთ ჩვენი მოგზაურობის ბოლო ეტაპს. შემდეგი დინოზავრი ერთ-ერთი ყველაზე საკამათო და ყველაზე განხილვადი გიგანტია მთელი პალეონტოლოგიის სამყაროში. ზოგისთვის ეს არის ნამდვილი ყველაზე გრძელი არსება, რომელიც ოდესმე უცხოვრია. სხვებისთვის კი კიდევ არ არის საკმარისი მტკიცებულება, რომ საბოლოოდ მიენიჭოს მას გვირგვინი. მაგრამ ერთი რამ დანამდვილებით ვიცით. ჩვენი შემდეგი კანდიდატი დინოზავრების სამყაროში ლეგენდაა. ნომერი 1. არგენტინოზავრი. დინოზავრების ძიების საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში ერთი და იგივე კითხვა მუდმივად ბრუნდება. რა არის ყველაზე დიდი ცხოველი, რომელიც ოდესმე დედამიწაზე დადიოდა? ბევრ სახელს განიხილავდნენ კანდიდატად. მაგრამ ძალიან ბევრი პალეონტოლოგისთვის ერთი სახელი ყოველთვის საუბრის თემაა. არგენტინოზავრი. საინტერესოა, რომ მისი ისტორია ასევე დაიწყო ერთი უბრალო შეცდომით. 1980-იანი წლების ბოლოს არგენტინაში კერძო მიწაზე აღმოაჩინეს უზარმაზარი ფოსი. პირველივე შეხედვაზე მაშინვე ნათელი არ იყო, რა იყო ეს. ლუგერტმა იფიქრა, რომ ეს უბრალოდ უძველესი ხის ნაწილი იყო, რომელიც დროთა განმავლობაში ქვა გახდა. მაგრამ რაც უფრო მეტი გამოკვლევა და გათხრა ტარდებოდა, უფრო ნათელი ხდებოდა, რომ ნაპოვნი იყო ძვლები. ეს ეკუთვნოდა არსებას, რომელიც თითქმის ყველა იმ დროის ცნობილი დინოზავრზე ბევრად დიდი იყო. აქედან დაიწყო არგენტინოზავრის ცნობადობა. დღემდე მისი ჩონჩხი კიდევ არასრულია. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ პოსიბური მტკიცებულებები შეზღუდულია, აღმოჩენილი ძვლები მეცნიერებს საკმარისი ინფორმაციას აძლევს, რომ ეს ნამდვილი გიგანტი იყო. სინამდვილეში მისი ზოგიერთი მალა ყველაზე დიდია იმათ შორის, რაც კი ოდესმე ხმელეთის ცხოველებში აღმოუჩენიათ. იმის გამო, რომ ჩონჩხი არასრულია, პალეონტოლოგები სხვადასხვა სამეცნიერო მეთოდს იყენებენ მისი ზომის დასადგენად. ისინი შედარებას აკეთებენ აღმოჩენილ ძვლებს სხვა ტიტანოზავრების უფრო სრულ ჩონჩხებთან და ასე ადგენენ მის სავარაუდო მთლიან ზომას. აქედან იწყება დებატი. არსებობს შეფასებები, რომლებიც ამბობენ, რომ მისი სიგრძე 100 ფუტზე მეტია. სხვები კი უფრო კონსერვატიულები არიან. არსებობს კვლევებიც, რომლებიც მის წონას 60 მეტრულ ტონაზე მეტს ვარაუდობენ, ხოლო სხვები კიდევ უფრო მაღალ ციფრებს ასახელებენ. ამიტომ ჯერ კიდევ არ არსებობს ზუსტი რიცხვი, რომელსაც ყველა მეცნიერი ეთანხმება, მაგრამ ერთი რამ თითქმის ყველასთვის უდავოა. არგენტინოზავრი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცხოველია, რომელიც დედამიწის ისტორიაში ოდესმე არსებობდა. მისი კისერი შეიძლება იმდენად გრძელი ყოფილიყო, რამდენიც რამდენიმე ქალაქის ავტობუსი ერთმანეთზე მიბმული. მისი ფეხები ქვის სვეტებს ჰგავდა, რომლებიც მოძრავ შენობას უჭერდა მხარს. მიუხედავად მისი საშიში ზომისა, ის მხოლოდ ბალახის ჯამელი იყო. ყოველ დღე მას სჭირდებოდა უზარმაზარი რაოდენობის მცენარეების ჭამა, რათა თავისი სხეული შეენარჩუნებინა. წარმოიდგინე, რამდენი ხე, ფოთოლი და მცენარეულობა სჭირდება ცხოველს, რომელიც 24 ტონა იწონის. შესაძლოა სწორედ ამიტომაც მან შეცვალა მის გარშემო არსებული გარემო. როცა არგენტინოზავრების ჯგუფი გადის ტყეში, დიდი ალბათობით ისინი მხოლოდ ჭამითა და მოძრაობით ცვლიან იმ ადგილის იერსახეს. მაგრამ თუნდაც ესეთი გიგანტი სულად დაცული არ არის, არსებობს მტკიცებულება, რომ ზოგიერთი ყველაზე დიდი სამხრეთ ამერიკაში ყველაზე დიდი პტეროპოდ მტაცებლები შესაძლოა თავს ესხმოდნენ ახალგაზრდა არგენტინოზავრებს, ან მათ სუსტ და დაჭრილ წარმომადგენლებს. მიუხედავად იმისა, რომ ისინი ადვილად მსხვერპლი არ ხდებიან, სულად დაუმარცხებელიც არ არიან. და გიგანტობის კიდევ ერთი სისუსტეა ის, რომ სწრაფად ვერ ირბენ. ბიომექანიკური კვლევების მიხედვით მიიჩნევა, რომ არგენტინოზავრი უფრო ნელა მოძრაობდა, ვიდრე უმეტესობა პატარა დინოზავრებისა. მისი ძალა და ზომა იყო მისი მთავარი თავდაცვა, არა დინოზავრის სისწრაფე. მაგრამ მილიონობით წლის განმავლობაში ეს საკმარისი იყო. გიგანტი ტიტანოზავრები წარმატებას მიაღწიეს და მათ პოპულაცია გაიზარდა. ისინი დომინირებდნენ უძველეს ეკოსისტემებში და გახდნენ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული დიდი ცხოველები ისტორიაში. შემდეგ კი დადგა დასასრული. დაახლოებით 66 მილიონი წლის წინ მოხდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი გადაშენების მოვლენა, რაც ჩვენს პლანეტას გამოუცდია.
დღევანდელი ფართოდ მიღებული სამეცნიერო კონსენსუსის მიხედვით, ამ კატასტროფის მთავარი მიზეზი იყო უზარმაზარი ასტეროიდის დაცემა ახლანდელი მექსიკის ტერიტორიაზე. ამის შემდეგ მოხდა კლიმატის ძლიერი ცვლილება, ატმოსფეროში მთვრის გამო მზის შუქის დაკარგვა, საკვები ჯაჭვების დაშლა და მცენარეებისა და ცხოველების მასობრივი დაღუპვა. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად დიდი იყო დინოზავრი, არ აქვს მნიშვნელობა, რამდენ ხანს ბატონობდა ის დედამიწაზე. როცა მთელი პლანეტა შეიცვალა, არგენტინოზავრის მსგავსი გიგანტებიც კი ვერ გადარჩნენ. და ალბათ ეს არის მათი ისტორიის ყველაზე გასაოცარი ნაწილი. მილიონობით წლის განმავლობაში ბუნებამ შექმნა არსებები, რომლებიც სახსგრძელები იყვნენ. ბევრ სპილოზე მძიმეები და უფრო დიდები, ვიდრე ნებისმიერი ცხოველი, რომელიც დღეს დედამიწაზე დადის. მაგრამ საბოლოოდ, ყველაზე დიდი არსებები, რომლებიც ოდესღაც ყოველნაბიჯზე არ ყევდნენ მიწას, დარჩნენ მხოლოდ როგორც ქვებში ჩაფლული ძვლები. ჩუმი შეხსენებები იმ სამყაროსი, რომელსაც ჩვენ ვეღარასდროს ვიხილავთ.